შეცდომების დაშვება კი ნამდვილად მოსულა. ნუ შეგეშინდებათ ზვიგენების თქვენს რეზერვუარებში. 100 დღე 100 რჩევა აბიტურიენტს, დღე 21. მე მინებდა მასწავლებელი ვარ, მეტი საინტერესო ვიდეოსთვის გამოიწერე ჩემი არხი. იაპონელი მეთევზეები დაჭერილი თევზების აკვარიუმში პატარა ზვიგენს აგდებენ. რატომ? ზვიგენების გარეშე თევზები თუნდებიან და სიცოცხლის უნარიანობას კარგავენ. ზვიგენი კი აიძულებს მათ მუდმივად იმოძრავონ და ტონუსში იყვნენ, რაც თევზს ბევრად უკეთეს გემოს აძლევს. ამიტომ, ნუ ეცდებით ცხოვრების სიძნელებისთვის თავის არიდებას. ისწავლეთ მათთვის თვალის გასწორება, რაც დაგეხმარებათ იმაში, რომ მიაღწიოთ წარმატებას. თუ შენ გეშინია ეროვნული გამოცდების და რთული ტესტების წერას მუდმივად გაურბიხარ, ან სკოლაში არ მეცადინეობ იმ საგანს, რომელიც ყველაზე მეტად გერთულება, დაიმახსოვრე. რაც უფრო მეტად გაურბიხარ სირთულეს, მით უფრო მეტად იზრდება შიში შენს გონებაში. შენი ზვიგენი ახლა გამოცდებია. ეს კი არ გააღანადგურებს, არამედ გაფხიზლებს. დაჯექი, გადაშალე ის რთული ვარიანტი და პირდაპირ შეეწიდე მას. თუნდაც უამრავი შეცდომა დაუშვა. გაითვალისწინე, რომ შეცდომა პირიქით შენი საუკეთესო მასწავლებელია და ზოგადად შეცდომების დაშვება კი ნამდვილად მოსულა. მოკლედ, გაუსწორე თვალი შიშს და ის მაშინვე შემცირდება. მეტი საინტერესო ვიდეოსთვის გამოიწერე ჩემი არხი.